მაი გადუნიებო, მე ვარ ტატიანა. მე ვარ ნიკი. მე ვარ დედა გადუნია. და დღეს მივდივართ ქართულ რესტორანში. იეი! რომელი საათია? 7:20 წუთია და ამ დროს საცობი არის ძალიან დიდი. Heure de pointe. ფრანგულად ასე გორაობით მივალთ ადგილამდე. Oh my god, ძლივს მოვედით რა საშინელი პრობკა იყო, ვაიმე. ხო, 5 8 წუთი ეწერა ნახევარი საათი. Oh my god, ცხოვრებაში პირველად დავჭამო ქართული რესტორანში. ვაიმე, შენ არასდროს არ ყოფილხარ? არა, არ ყოფილვარ. Oh my god, დავთვალეთ ეხა ეს რესტორანი. აბა ტური გავაკეთოთ ამ რესტორანში. ქართველებს ოპა! შეხედეთ. ღვინოა, საკაოს მშვენება. ჯოჯოხეთში ყოველ დილით ღვინის მას რომ მაცლიდნენ, მესამოთხეს ჯოჯოხეთზე უყოყმანოდ გავცვლიდი. რა ლამაზია, შეხედეთ ქართული ნახატები. ხო. ვაუ. როგორ მოგწონს? ძალიან ქართულად ვგრძნობ თავს. ქართველი მგონია თავი. Oh my god. ძალიან კაი რესტორანი გასხნილა ჩვენ ქალაქში. კი, მე ახლახანს გავიგე რომ ქართული რესტორანი იქ ქონდა და ეგრევე მომინდა მოსვლა. აბა ვნახოთ მენიუ. მზად ხარ? ქართული მენიუ ვნახოთ. ო ლა ლა. უკვე იცი რა უნდა აიღო თუ ჯერ არა? ჯერ წამაკითხე ცოტა სახელები. პირველად ვხედავ ქართულ სიტყვებს მენიუში. წვადი პულე, ლულა რა არის ლულა? Не знаю, ნეტა ჯონჯოლი ექნებათ? ჯონჯოლი. ჯონჯოლი მოგინდა? ღვინო ხო არა გვიღო მეთქი საქართველოში რო ვიგრძნოთ უი, მაპატიე ღმრთს, მე არ ვსვამ ალკოჰოლს, ვუფრთხილდები ჩემი ტვინის ნეურონებს. ხო, გასაგებია, მაშინ ლიმონად ჟეორჟიენს ავიღებთ, ქართულ ლიმონადს. აი მე ტარხუნა ექნება თვითონ. ნახოთ, მგონი კი. აბა დავაგემოვნოთ ლიმონადი. ჯერ სუნი რა სასიამოვნოა. სუნი აქამდე მომდის. აბა როგორია შვილო? სასწაული. უგემრიელესი, რა ის კოკა-კოლა ნიკა, რა ის ფანტა. ძალიად ქართული ლიმონადი. Oh my god, დუნიებო. ეხლა ვართ ქართულ რესტორანში, სადაც აღვნიშნავთ ნიკის დაბადების დღეს. სიურპრიზი მოუწყეთ ნიკის, არ ელოდებოდა, ასე დავპატიჟეთ მე და ოთო. Oh my god, აბა, სიურპრიზი. და ნიკიმ არ იცის, მოკლედ მე და მამამისმა გადავწყვიტეთ ვაჩუქოთ. ვაჩუქოთ. აი ეს საჩუქარი. ეს არის თეთრი ოქრო. Oh my god, ეგ რა არის? აბა გამიკეთე მე ვერ ავდგები ხო იცი? მე მოვალ შენთან. მომეცი აბა მეორე ხელი მომეცი. მარჯვენა უნდა იყოს გინდა თუ არა? აი იქეთ რაღაცა გიკეთია. ეს არის დედი თეთრი ოქრო ბრილიანტები. ძალიან დიდი ხანია რაც ეს სამაჯური გვაქვს. აბა ვანახოთ ტელემაყურებლებს. როგორ მოგეწონათ? მოგეწონათ? Oh my god, კი, ძალიან ბრტყლიალა. ამადა გადაგედება. მადლობა ჯერ. არაფერს, მშვიდობაში, ჯანმრთელობაში და რა გისურვო, გათხოვებაში? ხო, გათხოვებაში. მეხსი. გათხოვებაში. მადლობა. ძალიან მაგარია. მე ეს რომ მომეცი ძალიან ძვირფასი არ არის, ეს ხელზე რომ მიკეთია ეხლა. ძალიან ძვირფასია და ხელი დამალე ხოლმე, ხელი არ მოგაგლიჯონ. ხო. ეხა მარტო მხოლოდ ბეჭედი აკლია ჩემ ხელს. ხელ ხო თუ მეორე ხელია. ეგ უკვე ქმარმა უნდა გაგიკეთოს ბეჭედი. ხო, მანამდე მოდი დავლიოთ ქართული ლიმონადი. ნახეთ ხარ ხო რა ლამაზი დეკორაცია, ტრადიციული ქართველი გოგონა. მეც აი რამდენიმე წელში ესეთი ვიქნები, მარილი და პირპილიანი. მოდით მოვაყაროთ, იმედია ეს პირპილია. მოსალე. უი, რა ლამაზებია. აბა მეც ავიღებ მალე. ოპა, ჰადე გადმოიღე. როგორ მომენატრე? ნიკი, შეგიძლია ჩაგვიტარო გაკვეთილი როგორ უნდა ვჭამოთ ხინკალი? იცით როგორ უნდა მე სულ მასწავლეს ხინკლის ჭამა პირპილით, ხარ ხო? კუჭ თვალ დაიჭიროთ და უი, ხაჭაპურიც მოვიდა. მადლობა. მერსი. ხინკალი უნდა დაიჭიროთ კუჭით ხალხო. პატარათი ჩაკბიჩოთ და შეწრუპოთ ყველა სუპი რაცაა შიგნით. ძალიან უგებრიელესია. ოი. რა კაია. აბა შეწრუპე, აბა შეწრუპე. პირდაპირ ბიჭო, აი ასე. ძალიან ცხელი არ არის? აი ესეთი კაი ხინკალი მე მგონი ჯერ არ მიჭამია. ძალიან გავოცებული ვარ. რა კაი სუპი აქვს. მართლა გემრიელია, აი საქართველოში რომ იჭამი ისეთი ხინკალია. და შენ რო გიკეთებ ხოლმე სახლში რომელია კახური? იმერული. კახური. არ ვიცი, კახური ხაჭაპური რომელია, მე ესეც ვაკეთებ. რატო ქვია იმერული, მე არ ვიცი, კახელები სულ ესეც ვაკეთებთ. რა ყველიანია, oh my god, აბა. ოი, ოი, ოი. ვაიმე ხალხო ეს რა ვქენი? აი ეს არის კაი, აი ასე რომ იწევება, ნახეთ ხალხო, ნახეთ, ნახეთ, ნახეთ. შოკი. დაბადების დღის სიმღერა. მართლა. პერიოდი. როგორი გამთხვევა რესტორანში ორი ადამიანის დაბადების დღეა. ხო. დაემთხვა ხალხო. ჩვენს ვერტზე სუფრაზე ქართველები კიდევ დიდება ბავშვის ჩვენ. ჩვენი ნაცნობები აღნიშნავენ დაბადების დღეს. გაგიმარჯოთ. გაუმარჯოს ყველა იუბილარს. დღეა, იმიტომ რომ დღეს ბავშვის დაბადების დღეა. ბლომად ვჭამეთ და წავედით ხა გავგრავდიადით სახლში. რამდენი ვჭამეთ. ძალიან გემრიელად მივირთვით ყველაფერი. ეხლა სანამ მანქანაში ჩავსვდები, ოთო, შენი ნებართვით ერთი ღერი უნდა მოვწიო. პაჟარნიკისავით ეწევა რა ჩემი პაჟარნიკისავით. და იციან რომ მე დანებებული მქონდა, დავანებე ხალხო თავი, მაგრამ მერე ვეღარ გავძელი, მერე ისევ დავიწყე. Oh my god, დუნია, ძალიან მომეწონა ეს რესტორანი. კი მაქვს გაშინჯული ქართული რესტორნები საფრანგეთში, სხვა ქალაქებში, ოღონდ ასეთ გემრიელს პირველად მართლა. 10-დან 10. აბა, oh my god, დუნიებო, დიდი მადლობა რომ გამოგვყვევით ნიკის დაბადების დღეზე და კანფეტი მიდევს პირში. უი, და გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. ბაი. ვიჭყონტუნებს, აბა, oh my god, დუნიებო, ყველას ბედნიერ საღამოს გისურვებთ. ვისაც დაბადების დღე გაქვთ, გილოცავთ. დღეს ნიკის დაბადების დღე იყო, როგორც იცით და რა ვიცი, ყველა იუბილარს გილოცავთ დაბადების დღეს. გილოცავთ, აბა პაკა.